ფაქტიურად მე არ ვარ არც ინფექციონისტი, არც თერაპევტი, ვარ ოჯახის ექიმი და პედიატრი და ძალიან მეყვარს ჩემი საქმე. და ძალიან დიდი ხანი მუშაობდი ამ უბანზე, თითქმის მთელ ქალაქს ვიცნობ. და ძალიან ვერ შეველიე ჩემს ამდენი წლის გამოცდილებას და აი ვერ მივატოვე ეს საქმე, რომ სხვა პოზიციაზე დავკავებული ყავი მარტო ერთი პოზიციით და შეთავსებით იქაც მუშაობდა. უკვე 2020 წლიდან, როცა კორონა ვირუსის გავრცელება მოხდა საქართველოში, ჩვენც აქტიურად ჩავერთეთ. ჯარისკაცი ომში რომ მიდის, უნდა იბრძოლოს, ხო? და როცა ქვეყანა სჭირდება, უნდა იბრძოლო და გააკეთო. თოფით იბრძვი თუ ტყვიაწამლით თუ მედიკამენტებით, ბრძოლაა მაინც, ხო? შეიძლება კი ცოტა შემეშინდა მე თვითონ ახლა, მე მგონი ყველას. მაგრამ ერთმანეთს დაუდექით გვერდში. მე ვემსახურები ბენეფიციარებს, რომლებიც არიან COVID ინფიცირებულები. თავიდან ვფიქრობდი, რომ რთული იქნებოდა ჩემთვის ეს, მაგრამ აი როგორც ოჯახის ექიმი, შეხება მქონდა მოზრდილ პაციენტებთანაც და უფრო ურთიერთობა მათთან არ მიჭირდა. აი მორიგეობის დროს ფაქტიურად აი მუხშაუხრელად ვარ, რა, ეს კამზეც კი ვებჯდებით. იმდენი პაციენტია და ისე დაგვათენდება ხოლმე თავზე, ვერ ვძგებულობთ, რომ გათენდა. და ძალიან რთულია მორიგეობა ღამით, იმიტომ რომ სულ წევნან დიდი ასაკის პაციენტები, მოხუცები და ყველას აქვს რაღაცა პრობლემა. და რო ახვიდეთ ახლა განყოფილებაში, თქვენ ნახავთ, რამდენი ჟანგბადის წყაროა ზემოთ. და რომ მიგვიღია პაციენტი ისეთი, რომელსაც ჟანგბადი ჭირდება და არ არის საშუალება, აი სულ გადაერთებულია წყარო და ერთი ჟანგბადის წყაროდან ზოგჯერ 2-3 პაციენტი იღებს ჟანგბადს. მოყავს დედა, მოყავს შვილი, მოყავს ძმა და როგორია ახლა წარმოედგინე საკუთარ თავზე და იხრჩება პაციენტი და ჟანგბადს ვერ აწოდებ. ძალიან ძნელია. მაგრამ შეძლებს დაგვარად თავი გაგვირთვია. აი ვერ არ მერიტყოს რომ უკან გავაბრუნესო.